Eutos წარმომადგენელი მედიის თავისუფლების საკითხებში დუნია მიატოვიჩი ბოლო პერიოდში ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობის ფაქტების განმეორების გამო შეშფოთებას გამოთქვამს და ხელისუფლებას მომხდარი საფუძვლიანი გამოძიებისკენ მოუწოდებს. ჟურნალისტებს თავიანთი პროფესიული საქმიანობის შესრულების უფლება უნდა ჰქონდეთ, მიუხედავად იმისა, თუ რა პოლიტიკური შეხედულებები აქვთ და რომელ მედია საშუალებებს წარმოადგენენ ისინი. ხელისუფლება ვალდებულია უზრუნველყოს, რომ ჟურნალისტებმა თავიანთი მოვალეობები შიშისა და ძალადობის საფრთხის გარეშე შეასრულონ, განაცხადა მიატოვიჩი. ეუთოს წარმომადგენელი კარალეთისა და მერეთის ინციდენტებს ეხმაურება და აღნიშნავს, რომ ჟურნალისტებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. 10 ჟურნალისტი დაშავდა 12 ივლისს შიდა ქართლის რაიონის სოფელ კარალეთში გამართული შეხვედრის დროს მომხდარი შეტაკებისას, სადაც მოვლენების გასაშუქებლად საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის, ტელეკომპანია მეცხრე არხის, ტელეკომპანია თრიალეთისა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტები იმყოფებოდნენ. მიატოვიჩის თქმით, ჯერ კიდევ მაისში მან წერილობით მიმართა საქართველოს ხელისუფლებას ჟურნალისტებზე ძალადობის სხვა ფაქტების გამო ძიების მოთხოვნით. მე ამ ინციდენტებით შეშფოთებული ვარ და იმედს გამოთქვა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ საგანგაშო ტენდენციის შესასრულად, განაცხადა მიატოვიჩმა. მიატოვიჩი ასევე იმედოვნებს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით მაესტროს მიერ იმპორტირებული 10,000 სატელიტური ანტენის დაყადება უარყოფითად არ აისახება ამ არხის მაყურებელთა უფლებებზე, რაც ინფორმაციის თავისუფლად მიღების საშუალებას გულისხმობს.